ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის შესახებ ინტერესთა გამოხატვა დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გამოაცხადა. ირაკლი ღარიბაშვილმა და ეკონომიკის მინისტრმა ანაკლიის ახალი პორტის შესახებ საუბრეს. როგორც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტი არის მთავრობის ყველაზე ამბიციური გეგმა და პერსპექტიული პროექტი. პრემიერ-მინისტრის განცხადებით საქართველოში პორტის მშენებლობა ძალიან მალე დაიწყება და დაახლოებით ორ წელიწადში დასრულდება. საინვესტიციო კლიმას ევროპასა და აზიას შორის. პორტის აშენების განაცხადება მივიღეთ მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, რაც ჩატარდა სერიოზული კვლევები, სერიოზული შესწავლები და დაიდო კვალიფიციური დასკვნა. ეს კვლევა ჩაატარა საერთაშორისო აგენტურმა იაპონურმა კომპანიამ Oriental Consultants. ამ კვლევის მიხედვით ანაკლია ყველაზე ხელსაყრელი ადგილია. საქართველოში ახალი პორტის მშენებლობა დაიწყება ძალიან მალე. და სწორედ ამიტომ ანაკლიაში ჩვენ გვეგმავთ, როგორც გვაღნიშნა, ღრმაწყლოვანი პორტის შენებლობას და ეს პორტი თავისი მასშტაბით ხელს შეუწყობს საერთაშორისო სატრანსპორტო სისტემებში საქართველოს ინტეგრაციას. ქვეყნის ისტორიაში ბოლო ათწლეულების განმავლობაში ანაკლიის პორტის შენებლობა იქნება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი ქვეყნის ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით. ანაკლიის პორტი გახდება საქართველოს მთავარი საზღვაო კარიბჭე, სამხრეთ კავკასიის რეგიონის ერთ-ერთი მთავარი ლოგისტიკური ცენტრი. აღნიშნული პროექტის განსახორციელებლად დაიხარჯება ასობით მილიონი დოლარის უცხოური და ადგილობრივი ინვესტიცია. პორტის მიმდებარე დამოქმედება ლოგისტიკური ცენტრები, განვითარდება ეკონომიკური კლასტერი და შეიქმნება ახალი სამუშაო ადგილები, რაც ხელს შეუწყობს არა მხოლოდ სამეგრელოს რეგიონის, არამედ მთელი ქვეყნის განვითარებას.